ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჟესტიკულაციას, მაგრამ აქ უფრო ჟესტიკულაცია არ არის, ვინ როგორ ასრულებს. Მაგალითად დღეს მე უნდა გესაუბროთ თქვენ საყვირის უბადლო შემსრულებელზე, cool jazz-ის ერთ-ერთ ნათელ მაგალითზე, რომელსაც შედ ბეკერი ქვია. Სანამ მე საუბარს დავიწყებ, არ შემიძლია მადლობა არ უთხრა ჩვენს მუსიკალურ მეგობარს. Ეს არის მუსიკალური კომპანია მიფასი, მის გარეშეც არაფერი არ მოხდებოდა და მე მინდა მაყურებელს და მუსიკოსებს უთხრა ერთი ინფორმაცია, რომ ფასდაკლება მუსიკალურ მაღაზიაში მიფასი, ასე რომ შეგიძლიათ მიბრძანდეთ და შეიძინოთ თქვენთვის სასურველი ინსტრუმენტი. Და დიდი მადლობა ჯგუფ ლაბორატორიას, რომელიც ყოველდღე ჩვენთან არის და ესე ვთქვათ, ჩვენ ექსპერიმენტებს ვაგრძელებთ, ისევე როგორც აგრძელებდნენ ექსპერიმენტებს აი ეს ჯაზმენები, იმ პერიოდის ჯაზმენები, რომელ პერიოდზეც ახლა მე თქვენ გესაუბრებით. ჩედ ბეკერი, ეს ადამიანი გახლავთ, თეთრკანიანი ჯაზ შემსრულებელი, რომელმაც თავისი, ესე ვთქვათ, დიდება მოიპოვა განსაკუთრებით cool ჯაზის პერიოდში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ cool ჯაზი ეს იყო მესამე ეტაპი რევოლუციისა, რომელმაც შეცვალა ფაქტობრივად bebop-ი, ანუ swing-ის ერა, შემდეგ bebop-ი წამოვიდა და შემდეგ გაჩნდა აუცილებლობა, რომ წამოსულიყო ეს მიმდინარეობა, რასაც cool ჯაზი ხვია. იმ ცხრა მუსიკოსმა შექმნა ეს, რომელზეც მე არაერთხელ მისაუბრია. თუმცა ჩედ ბეკერი ამ ცხრა მუსიკოში არ იმყოფებოდა, მაგრამ ვისთან ერთადაც იგი მუშაობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, არაჩვეულებრივი ბარიტონ საქსაფონისტი ჯერი მალიგანი, და მან აღნიშნა სწორედ ჩედ ბეკერის ნათქვამია, რომ რო არა ჯერი მალიგანი, არავინ იცოდა მე როგორი მუსიკოსი გამოვიდოდიო. სადღაც ეს მართალია, მაგრამ მე ერთი რამ უნდა აღნიშნო. ამ ადამიანმა დაუტოვა ჯაზ სევდა, მუსიკალური სევდა, რომელიც ისმოდა მხოლოდ და მხოლოდ ჩედ ბეკერის საყვირში. Ამის მიღწევა არც თუ ისე მარტივია. სწორედ ის არ უკრავდა, ის საუბრობდა, ის გადმოცემდა, ანუ გვიყვებოდა ამბავს. ეს ადამიანი და ეს ამბავი იმდენად მოდის და აღწევს სულს, გულს, აი მე ვამბობ ხოლმე, რომ აი ეს ბგერა ასე გეფერება სულში, ეს ჰქონდა ჩედ ბეკერს. არა მარტო როგორც საყვირის შემსრულებელს, ჩვენ გვესმის ეს ადამიანი არაჩვეულებრივად ბგეროდა, ასევე ზუსტად მისი ხმაც და მისი საყვირიც ერთნაირად ჟღერდა. სამწუხაროდ, მე არ შემიძლია ეს ფაქტი არ აღვნიშნო, სამწუხაროდ ასეთი ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ფეხს იდგავს ისეთი რამ, რასაც ნარკოტიკი ქვია, იქ ყველაფერი ინგრევა. მის ფსიქიკაზე იმოქმედა ამან ძალიან მაგრად, არაერთხელ იწვა საავადმყოფოში. შემდეგ მან დაასრულა ფაქტობრივად სიცოცხლე ნარკოტიკის გამო. ეს მოხდა ამსტერდამში, როდესაც იგი გადმოხტა თავის ნომრიდან, ანუ სასტუმროს ნომრიდან და იპოვეს ქუჩაში. უავიდნენ და ნახეს, იქ უამრავი ნარკოტიკი იყო მის ოთახში, მიხვდნენ. ანუ იცით რა არის კიდე, რომ მას წინათ გრძნობაც ჰქონდა ცხოვრებაში, ის ყოველთვის ამბობდა, რომ მე ძალიან ცოტა დამრჩა და ამიტომ ბოლომდე ვიხარჯები სცენაზე, მე ვაძლევ ჩემს პარტნიორს იმას, რაც მე შემიძლია. ანუ მე იქ ვდები, მე იქ მთავრდები და იგივეს ვითხოვ მე სხვა მუსიკოსებისგან, ამბობდა ჩედ ბეკერი. და ეს მართლაც ასეა, რომ დავაკვირდეთ მის ნებისმიერ ჩანაწერს, ნებისმიერ ცოცხალ კონცერტს, რომელიც საბედნიეროდ YouTube-ზე მოსაპოვებელია, იგი ასრულებს ისე გეგონებათ, რომ იგი უკანასკნელად უკრავს ამ ინსტრუმენტზე. მეცაც გეტყვით, ჩედ ბეკერს ჰქონდა ის თვისება, როდესაც დარბაზში ხალხი თვალსრემლიანი ზის. რატო? იმიტომ რომ ეს ამბობს, რომ ის ტრაგედია, ის ტრაგედია, რაც ჩემ სულს აქვს, სწორედ აი ამ საყვირში ვბერავ და ამ საყვირის ჰანგები გამოცემს აი იმ ჩემ ტკივილს, რაც მე მინდა მოგიყვეთ და გითხრათ. შენ მე ეხლა ამატირე. კი, ეხლა მე რა მინდა ვთქვა, თქვენ ესე ვთქვა, სტუმრები გყავთ ხოლმე, მეც ყავს დღეს სტუმარი. ეს არის ახალგაზრდა მუსიკოსი, ძალიან ნიჭიერი ადამიანი, საყვირის უბადლო შემსრულებელი, მე ასე ვიტყვი. გიორგი შამანაური, გთხოვთ გიორგი, რომ მოხვიდეთ ჩვენთან. მე მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტი. გამარჯობა გიორგი. გამარჯობა. მოკლედ, ჩვენ დღეს ასე ვთქვათ, აი ჩვენ ჯგუფ ლაბორატორიას კიდევ ერთი კოლბა დავამატე. ძალიან დღეს ლაბორატორიული, მე მინდა აღვნიშნო ერთი რამ.
საბედნიეროდ, ჩემ და საბედნიეროდ, ძალიან ბევრ ახალგაზრდა შემსრულებელს ვიცნობ, რაც მე მავსებს და კიდევ უფრო მავსებს ის ფაქტი, რომ ეს ახალგაზრდა შემსრულებელი ნიჭიერნი არიან. Მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან მე დღეს ჩეთ ბეკერზე ვსაუბრობ, ეს სწორედ გიორგის ფთხოვე რომ მოსულიყო, იმიტომ რომ მისი ბგერა, მისი საყვირი ახლოს არის ჩეთ ბეკერის იმ სევდიან საყვირში. Დიდი მადლობა ნიჭიერ ადამიანს, თქვენ ამაში ახლა თავად დარწმუნდებით, როდესაც შევასრულებთ ერთ-ერთ ჰიტს, რომელიც ფაქტობრივად პოპულარული გახადა ჩეთ ბეკერმა და მას ჰქვია Almost Blue. Მოდით მოვისმინოთ და შემდეგ განვაგდოთ საუბარი. Ეს ადამიანი ჩვენ არაერთხელ შევხვდებით მას, ძალიან ბევრი საინტერესო, ასე ვთქვათ, პროექტი მიტრიალებს თავს.